გამოშვებას თხრისხვა სიახლეებით განვაგრძობ. საქართველოს ერთიან კომუნისტურ პარტია საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის შეაქვს და საბჭოთა სიმბოლიკის აკრძალვის გაუქმებას ითხოვს. პარტიის ხელმძღვანელების განმარტებით საბჭოთა სიმბოლიკის ფაშისტურთან გაიგივება დანაშაულია, რადგან იგი მშრომელი ხალხის სიმბოლოა. კომუნისტებმა ბათუმში სახალხო მსვლელობა მოაწყვეს და ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას მიმართვა გაუგზავნეს. კომუნისტების სტრატეგიული ობიექტების უცხოელი ინვესტორებისგან გამოსყიდვას და ციტრუსის გადამამუშავებელი ქარხნების ამოქმედებას ითხოვენ. ისინი ხელისუფლებას რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებისა და მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებისაკენ მოუწოდებენ. ისე უნდა ან დღეს დამშრომელ პროცესიდან მივაქცევ აი ამ ფაშისტური კანონის შეჩერებას. 2011 წელს მიღებული იქნა კანონი თავისუფლების ქარტია. მისი ერთ-ერთი რამოდენიმე პოზიცია გძალავს საბჭოთა სიმბოლიკას და საბჭოთა იდეოლოგიას, ათანაბრებს რა მას ფაშისტურ სიმბოლიკასთან და ფაშისტურ იდეოლოგიასთან. ჩვენ შემოვდივართ საჩივრით, რომლის მიხედვითაც აუცილებელი იქნება განხილული იქნას საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ ამ კანონის კანონიერება და მისი შესაბამისობა კონსტიტუციასთან. გვინდა რომ აჭარაში ერთხელ და სამუდამოდ ციტრუსებთან დაკავშირებული პრობლემები რო შეჭდეს და გაჭერდეს, ქობულეთის რაიონში და ხელოჩავის რაიონში აშენდეს ციტრუსების გადამამუშავებელი ქარხანა. რუსეთთან აღდგეს კეთილმეზობლური ურთიერთობები და არის საზოგადოების დიდი ნაწილის აზრი, რომ ჩვენ საქართველო საბაჟო კავშირში გავწერიანდებით.